Swiss Capital-ი გახდა სკაპი. წამყვანი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Swiss Capital-ი საქმიანობას ახალი სახელით აგრძელებს. კომპანიამ 15 წლის იუბილე და რებრენდინგი საზეიმოდ აღნიშნა. რას სთავაზობს კომპანია მომხმარებლებს და რას მოიცავს რებრენდინგი, ვნახოთ სიუჟეტში. საქართველოში ერთ-ერთი წამყვანი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Swiss Capital-ი წელს დაარსებიდან 15 წლის იუბილეს აღნიშნავს და საქმიანობას სკაპის სახელით აგრძელებს. ახალ სახელთან ერთად კომპანიის რებრენდინგი მოიცავს განახლებულ ვიზუალურ იდენტობას, მეტი აქცენტი ციფრულ შესაძლებლობებზე. კომპანიისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, გამომდინარე იქიდან, რომ Swiss Capital იცვლის სახელწოდებას და ხდება სკაპი. ეს ახალი სახელწოდება არის კომპანიის სტრატეგიული განვითარების ძალიან, ასე ვთქვათ, თვალსაჩინო გამოხატულება, რადგანაც კომპანია მუდმივად ორიენტირებული არის მარტივი სერვისების შეთავაზებაზე თავისი მომხმარებლისთვის და ამას ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით, განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ვაკეთებდით თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით და ვფიქრობთ, რომ აი ეს ორი, ასე ვთქვათ, კომპონენტი ჩვენი სტრატეგიის ძალიან კარგად ჩანს ახალი ბრენდის სახელწოდებაში. სახელი სკაპი, რომელიც ძველისგან განსხვავებით ერთი სიტყვით არის წარმოდგენილი, სიმბოლურად გამოხატავს კომპანიის ხედვას, შექმნას მომხმარებლისთვის მარტივი და თანამედროვე ფინანსური სერვისები. შესაბამისად, სკაპი უცვლელი ორგანიზაციული სტრუქტურითა და მართველი გუნდის იგივე შემადგენლობით განაგრძობს სტრატეგიული მიზნებისკენ სვლას, რაც მოიცავს ციფრული მიმართულების გაძლიერებასა და მომხმარებელთა საჭიროებებზე მორგებული სერვისების განვითარებას. Today is very special day for our team. დღეს განსაკუთრებული დღეა ჩვენი 500-ზე მეტი თანამშრომლისგან შემდგარი გუნდისთვის, რომლებიც ამ ბრწყინვალე მომენტით ტკბებიან. ჩვენი კომპანია, რომელიც მიკროსაფინანსო ბაზარზე უკვე 15 წელია Swiss Capital-ის სახელით ოპერირებს, ახლა სკაპის სახელით აგრძელებს ფუნქციონირებას. ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა ციფრული ტრანსფორმაცია, რათა მომხმარებლებს კიდევ უფრო მოქნილად და უსაფრთხოდ მოემსახუროთ. გამარჯობა, ეს მე ვარ, ვინც წლების წინ კარი გაუღო სიახლეებს და გადადგა ნაბიჯი მომავლისკენ. მე ვარ ის. ამასთან კომპანია განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს სოციალურ პასუხისმგებლობას. ამ ღირებულებებზე დაფუძნებული საქმიანობით 500-ზე მეტი თანამშრომლისგან შემდგარი გუნდის ქვეყნის მასშტაბით 35 ფილიალითა და თანამედროვე მობილური აპლიკაციით სკაპი მიზნად ისახავს კიდევ უფრო მყარად დაიმკვიდროს პოზიცია საქართველოს ფინანსურ ბაზარზე და განაგრძოს გრძელვადიანი ზრდა. შეუძლებელი არაფერია. იმის გარდა, რომ ჩვენ გავაძლიერებთ და გავაგრძელებთ უფრო მარტივი, უფრო ინოვაციური ფინანსური სერვისების შეთავაზებას ბაზრისთვის, ამასთან ერთად კომპანია ორიენტირებულია ზრდობის კუთხით ახალი ინიციატივების შემოთავაზებაზე და სულ მალე ამას ფართო საზოგადოება დაინახავს ახლა უკვე ახალი სახელწოდების ქოლგის ქვეშ. გუნდი, რომელიც დღეიდან სკაპის სახელით განაგრძობს ფინანსური სერვისების შეთავაზებას, 2010 წლიდან ქმნის ახალ გზებსა და შესაძლებლობებს, რათა ხელი შეუწყონ როგორც ინდივიდუალურ მომხმარებლებს, ასევე მცირე და მიკრო ბიზნესს, მათ შორის თვითდასაქმებულებსა და საოჯახო ბიზნესებს, პირადი ფინანსების მართვასა და საქმიანი მიზნების მიღწევაში.